joya sravna reč. Sad nam halki kebova, dajte. Tit. Tak. No. Je srakna, bit će ocno, mao, če mi... Jaj, gija, rebi, nikad reče, vid... Verhe davro, kaga nadgura, bit će ga šecujte, ra, če će ma, verhe davro, tak angli, ja to... Vah, ra, moglet... Tak, ho... Ayla mukuret, ben bunu intihar mukuret, mukura, mukit olup tokurut. Uçmabilsa da, çem yaklubis uçmabils. Tuarik abim zat, gya razdaydı, razda uçakı. Vay mı, rau kovuz, rahatlı. Ya mukret, mana memida, ekla gya sutra. Rahatlamında asit noli da angriya. İmina da Angriya ay kanadgura ro itqian maharadzim magarin ceri biçi qopila me xla me vitsi ro utsmobs amas xla achveneben xla rasats me xla am videos xla rasats me vtser ra chartav giam achvena Vladimir Salaviovis gadatsemashi ragatsa okaridorio da rusebze da ეხლა მე როგორც მეორე სამშობლო ჩემთვის არის რუსეთი, იმიტომ რომ ორი შვილი, ძმა, ძმისშვილები, ყველა რუსეთის მოქალაქეები არიან და იქ დაბადებული გაზრდილები და მოკლედ ყველაფერი იცის. ჯერ პირველ მაკედონიდან დავიწყოთ. მე ეხლა მოგასმენინებთ რაც აჩვენა. არა ეს არა დაიცა? ხო, არა. სადარი? ხო, აი ესა. და მე მინდა გიას ვანახო ერთი ვიდეოც რა. აი გიაჯან, უყურე. Rusta torçamiyaniya tu şeyle. Ama midi giya midi. Amas gaushvet da mere daubrudet gadatsemas ra. Imitoro Sankhatis khelisuplebas gadavhedot iknob damikrdnen. Mat araperi yak dasapikrebeli. Ne vitqi ase. Sankhatchi aranairi problema ar ikneboda tu 2008 tsels chven ar gavcherdebodit. Chven om gadagvezqeta problema sakartvelostan chven gveknoboda sakhmeleto sazqori sankhetdan da ik ikneboda sul sva tskhovreba. Ar ikneboda sazqrebi art sakart Tolustan'da harcamaktan, hasetunda iyi os, Ay, federal arzet kues, porasmisem. Sensin içimde yanan kor ateş. Çemşim NATO nagver çıkalım. Sensin ezeli ve ebedi yurdum. Ante bulut sıçkalım. Kavuşma ümidiyle yaşadım. Çemo zirzolo samşotlu maradillo. Ümitler ki benim yenilmez ordum. Amçıla biz garmalı başı çoğru bir şey tam şıkvetimiz imedat. Alıska. Mesheto. Sen talan olmuş Türk yurdunun. Makşemi uzraveli carisi. Gözü yaşlı maralısın. Turku limitsiz kavelaze gazartsulu nazi. Ayrı düşmüş. Dogutsunu kurs gaşo regu vatsan. Yaralısın. İrem. Alıska. Mesheto. Yitirme ümidini. İmedi yerde kal. Bir gün de olsa. Kedat geba. Gelecek senin de altın çağların. O kurs kanas mı var şey? Bekle evlatlarını derviş sabrıyla. Dayalı düşmüyle evstavda de bir mutlu. Yeşersin ümidi ulu dağların. Birleşince tek bayrak ertaderdi droşis da xelt gaerti kanatdeba samshoblo keriashi ki tainteba tsetsa ha rogol moqtos giajan ekhla salavino moufro sashineleba tko tu ama tipis orgazmi emarteba bicho mesxedze Rasis bicho rots arakhar da chroulebrio jesti bicho eseti moumzadebeli rato mi khu rato dauzakhe vapshe rato dauzakhe tu vapshe eseti moumzadeb moumzadeba ar khonda ekhla gekitkhebi am ay eseti tekstebi upo mzime mosasmenia tu ik vigasa kalashnikoma ragatsa tsamoakhran tala
თუ მაგაზე ნაკლებები გაქვს მოსმენილი, მაგრამ უყურე რა. გია, ჩემო ძმაო, რა ვიცი ახლა 18 წელია ერთმანეთს ვიცნობთ და რავი, ომში ვართ, ფრონტში ვიყავით 19 წელი რაღაცა და ბიჭო, ესე ხوار შეიძლება რომ დაემსგავსო ჩოულებრივად ტრაპაიძეს. აი ეხლა უჯიჭდა დიანა ტრაპაიძე პროსტო გიას ფორმა ეკონა გადაცმული რა. როგორ ეხლა შენ თუ მაყურებელი დებილი გონია, ძალიან შემწარხარ. ბიჭო, როგორც კი დაინახავდი რომ საფუძვლიანად გიხსნიდა ტიპი, ალბათ ხურში გეუბნებოდი, შეაწყვეტინე, ჩააჭრევინე. ანუ რაც ლიბერასტი აკეთებს ხოლმე რა. ბიჭო, მე მაგალითად მეგონა რაღაც კაცური ლაპარაკი წავიდოდა რა იქა რა. აი, კაცური რასაც ბიჭო, აი იჭდა ერთი ლიბერასტი, წამყვანი ჟურნალისტი და იჭდა კონსერვატორი. რა დაგემართა? ბიჭო, არღის პისატიშად ესეთი რაღაცების კეთება, რა ვიცი ძმაო რა. ესეთი პისატიშია რა სოლოკტიშია. არღის ძმაო ეგეთი რაღაცების კეთება, რა საკეთებთ ბიჭო? თავი დაამარხინე ტიპს რა. მე გინდოდა ემოციოზე აგეწყო. გადა ვითომ ემოცია, ვითომ ემოცია დაგემართა, ემოცია დაგემართა. რო ხედავდი ქვეში ჯვავდი და ნერვები გეშლებოდა უკვე რა. რო ბიჭო, როგორ მართალი ყო, აი შენ თვითონ შიგნით რო გძოდი რომ ის მართალს გეუნებოდა, ნერვები მაგაზე გეშლებოდა, სიმართლეზე გეშლებოდა ნერვები და სიმართლეს რო ვერაფერს ვერ უშვებოდი, რაღაცა სისულელეებს აქ დაიწყებდო ემოცია და ისაო და ახლა ამერიკელებმა რომ მოინდომონ აქ ჯარის დაყენებაო. გია, მე ხომ მაინც მაქვს შენთვის ნათქამი. ფიზიკურად ვერ დააყენებენ. შენ გონია რომ დათ? როგორ არ უნდა დაკრო ბაზა ქონდეს როგორ პირდაპირ ირანს გააკონტროლებდნენ. ფიზიკურად ვერ დააყენებენ. ფიზიკურად. მე მაგი როგორ დონეზე მაქვს ის შენთვის ახსნილი? ეხლა ხალხი 129 კაცი მისმეს და უნდა უთხრა რა. რატომ ვერ დააყენებენ? სამხედრო კაცი გიხსნით. როცა სამხედრო ბაზას სხვა ქვეყანაში ხსნი, სულ ცოტა უნდა აკონტროლებდე ჰაერს, ჰაერს და ხმელეთს. სულ ცოტა, სულ ცოტა უნდა იცოდე ეგა. როცა ვერც ჰაერს, ვერც ხმელეთს და ვერც ზღვას ვერ აკონტროლებ. და რამე რო ვათქნეს ამ ქვეყანაში და ესე მაქ ახსნილ, აი ამ დონეზე მაქ ახსნილ და ხალხს უსწრი როგორ ამაქ ახსნილ მაგაზე. წარმოიდგინე მეუნები რომ შენ ხარ საქართველოში და მე ვარ დაუშვა ჩემ შვილიშვილებთან და აშვილებთან რუსეთში. ატყდა საქართველოში რაღაცა. გადაკეტეს ჰაერი, გადაკეტეს ხმელეთი, გადაკეტეს ზღვა. რატო გეუნები რომ ეხლა მოდი ცალ-ცალკე ავიღოთ. ჰაერი ეს ტრისტა, ეს ტრისტები აფხაზეთში დგას, ეს ტრისტი ტრიუმფი დგას გუმრის ბაზაზე. მარტო აქ კი არ გადაკეტავს, თურქეთის ჰაერსაც გადაკეტავს. ხმელეთი, ფიზიკურად მითხარი ხმელეთი საიდან შემოვიდე. და ზღვა, ნუ ზღვა გასაგებია ხო, ზღვიდან წარმოუდგენელი. და გეუნებოდი, იარაღის შემოტანა კი არა კაცო, ფიზიკურად როგორ მოხდე საქართველოში მეთქი კაცო. ის რომ მე იარაღი დაგეხმარო, რაღაცა სნარედები დაგეხმარო, ამაზე აღარა ლაპარაკი. მე რომ ფიზიკურად ჩამოვიდე, ფიზიკურად როგორ მოხდე, საიდან ხმელეთი და ჰაერი და ძვიდან ხომ უნდა მოხდე მეთქი? აი ამ დონეზე მაქ ახსნილი. ვითომ არ იცოდი რომ აქ წარმოუდგენელია ბაზას ვერ გახსნის, ვერ გახსნის ბაზას. თორე თან კარგადაც უნდათ კაცო ბაზის გახსნა, არა ბიჭო არ უნდათ რა. ვერ გახსნის, იმიტომ რომ ის ბაზა არის რა, ესე იგი კონსერვის ბანკა. აზარმიდან ფეხსაც ვერ გამოადგავენ რაღაცა რომ მოხდეს. აქ რომ დაუშვათ ბაზა ქონდეს, ესე წარმოვიდგინოთ. ამიტომ ესე რომ ვითომ ის რომ დაიწყე, აი ახლა ამერიკელებმაც რო თქვას რომ იქ ბაზაო და აქაც ბაზა უნდა, მაშინ ამერიკელებს აქ გაუხრო თქვან აქაო ბიჭო. უნდათ, როგორ არ უნდათ, ყველაზე სტრატეგიული ადგილია ჩვენი. ეგრევე ახლო ჩვენთან რომ მაგათ ბაზის აკეთების საშუალება ქონოდათ, დედის უფიცავ თუ ეფრატში, სირიის პროვინციაში მაგათ ბაზა ქონოდათ.
აქ დააყენებდნენ იმ ბაზას და აქედან გააკონტროლებდნენ ირანსაც, სირიასაც და იმასაც, ერაყსაც. არა ბიჭო, ახო დააღოცინებდნენ ხალხს. მაგრამ იმდენად ბიჭო, აუ როგორ მე ის უფრო გამეთქნა რომ ბიჭო ახლობლობდი და ესე თავი როგორ გააბანძებინეთო. ან ვერ ხედავ რომ უკვე ძნერის უნი ავიდა სტუდიაში, ბიჭო დროზიადე და ამთავრე რა გადაცემათო. თქვი რომ სო მადლობთ და სო ხო ხედავ ხვალინდელი თქვი აღარ გინდა მაგადაცემაში ხო უნდა ხო რავი აბა მე რა შეეძი ამ პიდარასტებს კაცო. რა არ მოგეწონა 5 ივლისი არ მოგეწონა 5 ივლისმა 5 ივლისია რომ მეიდანი არ მოხდა ბიჭო. 5 ივლისმა გადაწყვიტა რომ საქართველოში ქუჩა აიღო ქართველმა ხალხმა ხელში კაცო. 5 ივლისი იყო ზუსტად ის. ხო რა ვიცი? თორე მაგათ არც ქართული ოსნები და ჩემი ანუ ჩემი პარტიის მხარდამჭერების პრობლემა მეიდნის მოწყობას არ აქვს. ვაფშე არ აქვს. აი საერთოდ არ აქვს, იმიტომ რომ ბევრი ჩემი პარტიიდან ეგრევე გადალაგდებოდა ნიქით. წამებში გადალაგდებოდა, არა არ გადალაგებულან. მაგათი ცოლები და ოჯახის წევრები 7-8 მარტი რუსთავებზე არ იდგნენ თუ რა? თუ ძალონებში არ არიან ხალხი რომ ტიკ-ტიკ-ტიკ-ტიკ უთოთ გადახტებიან ნიქით. მაგათ რიც ის პრობლემა თქოდათ, აი ამ ბიჭების დამსახურებაა, რომ ვერც კი გაბედეს. იმიტომაა რომ შეიტანეს სოდომისტებმა, დაიჭირეთ, ჩაახშეთ. ზუსტად ეგრეა რა, არ ვიცით რომ ეგრეა. არ ვიცით, როგორ არ ვიცით? ძალიან კარგადაც ვიცით, კაცო. მე, რავი, ბიჭო. სულ მიკვირდა ხოლმე, ბიჭო, ამ ხელოვან ხალხს რა გემართებათ თო? ნანი ბრეგვაძეა და კაი ეს კაი დაბერდა და არ მინდა კაცო მე როგორც მაგის ნანია და მიყვარს როგორც ნანი ბრეგვაძე კაცო. მე გუბა ესა ბუბას კიკაბიძის გასვენებაშიც ვიყავი და მე ის ბუბა კიკაბიძე გავაცილე ბოლოგზაზე. ბუბა კიკაბიძე თორე პოლიტიკოსი კი არა ეგ დაბერდა და ჩაუფშვიტინა რაღაცეები. ბიჭო რავი მაგ რა გემართებათ ამ ხელოვან ხალხს კაცო. ზოგი არის და ტაბურეთკი დარბის LGBT სტაბულეთკი რაღაცა მეორეა და რა ვიცი ლექსები უნდა დაუწეროო? ბიჭო რა გჭირთ ხალხო? ეხლა ამ დროში ჩვენ დროში თუ როცა უკვე დამთავრდა თქვენი აი ეს მამაძაღლობა იქ დამთავრდა თქვენ პატრონებში დამთავრდა კაცო. დღეს ბარელმა განცხადება და ოფიციალურად გააკეთა განცხადება. ოფიციალურად გააკეთა რომ დასავლეთის ის დაასრულდაო, თეორიულად უკვე ის დამთავრებულიო, რასაც 2 წელი ხვირვა და რასაც მე აი რავი, რეებს აღარ მეძახოდი. ის დამთავრდა, გია, მართლა დამთავრდა, ბოზიშვილი იყო თუ არ დამთავრდა, კაცო. ხო, რავი, დამთავრდა თმაო. მე მე ბიჭო, რაგი და ესე უშაო ამ აფხაზეთზეო და რაღაცა, კაცო. ერთი წუთით რაგია. უყური ესე იგი მე თუ შვილიშვილი მყავს. ესე იგი ჩემი შვილები რამხელები არის რომ მე უკვე შვილიშვილი მყავს 10 წლის უფროსი. ანუ მესამე თაობა მოვიდა ხო უკვე? ის ესე იგი ჩემი შემა თაობა აფხაზეთი წავაგეთ. მე შვილები წამოვიდნენ და ახლა შვილიშვილები წამოვიდნენ. ახლა გიხსნი. დრო იმ აფხაზეთში ჩვენ საწინააღმდეგოდ მუშაობს. იქ თაობაა წამოსული უკვე მესამე თაობაა წამოსული, რომელიც იმ გეოგრაფიაში დაიბადა და იმ გეოგრაფიას აღიქვას როგორც თავის სამშობლოს დამოუკიდებელ სახელმწიფოს. თავის პრეზიდენტი, პარლამენტი, გერბები, ანუ ის აღიქვას მას როგორც თავის სახელმწიფოს, კაცო. რამეც რომ იყოს ის იდეინი მეომარი ხდება. მას სამშობლოს ართმევენ, კაცო. ხვდები, ბიჭო, ანუ გენეტიკური წყვეტა როცა მაქვს მე იმ თაობასთან უკვე. რაღამ, ბიჭო, 30 წელი მოიცადე და რაღამ მოიცადოთ. თუ კი გვეძახიან დავილაპარაკოთო. ბიჭო, ტიპმა წამართვა და მეუბნება, გინდა დაგიბრუნო, მოდი დამილაპარაკეო. და ჩვენეულებით ჯერ დამებრუნდა მერე მოვა. ბიჭო, რაღაც სიგიჟეში ხარ, ვერ ხედავ.
Ավիա բա մարդո մեն խանակա ֆիկրո ավի երթեզրո սաուբլոտ բրա ավիցի բիճո ավի ասեմ գոնի է չեմի անի խարտո ամաս ռուսեմ ամբե ռիդիսկա բլյաջ ռիդիսկա իցի ռատո գարե ցիտելի դա շեգրիդ մայն թետրի այս բոլշևիկ կիդամիկի դամուդիս ռա իք այ ռեվոլյուցիայի զրոին դալո անու մայն բելա գվարդիայիսկի արիս օրա այ կիդամուդիս էք ստոյ նո ռիդիսկա ռա Pıçı tu. Ger rar yes çayalos rar askuya. Namus yavxadot kveqanas. Rabi dzmo, khvertma gagimardjos va. Ese tavi dahamarkhino. Ese tavi ganadgurebino tu. Pıçı rabi gad imdeni intelekti argi qoro gaza geqvana temas khana ira tu. Ese ra gaqete tu. Mi arvis vapshe radikalura tan khvdebi ro chixi khar da mere eti periodi ginda da ragatsa bitom emotsia shegegdo ik bitom a midio da angrio khvana u da au ra gaqete tu. შენი ნება კაცო შენა რავი რავი შენ გეყოლე შენა გაკო შვილები კაშვილი შვილები კაშ კაც აი ეს რაც შეგა ნუ მალადე ძულას რა ნენელ ეს ბიჭები ალბათ პოლიტიკოსებად ყალიბდებიან დინჯად არც ნერვებზე აყვა მე მეკონა მე ძურა მე დაუყოთ მეკონა ძურა ყობდა აი აკადემიურად შეუს აი მე როგიეს უყოფილიყავი და რაცა უნდა დავალება მქონოდა მე ასე არ წავიყვანდი რა. ყოველ შემთხვევაში შეუტრიალებდი თემას და ნუ მოკლედ როგორც არის დავი ღმერთმა გაუმორჩილა. Так. გადავიდეთ ისევ ჩვენ უკრაინაზე. მოკლედ უკრაინა ორმოცდათერთმეტი ქვეყანა კატვიცემულებო აის გუში რო ყიროდნენ სტრატეგიულად უნდა დავბრიდოთო რუსეთიო სტრატეგიულადო ტიპები არიან შესული უკვე ჩიხში მართლა არიცი რა საკეთებენ მე ეს გეი ევროკავშირი მაგაი დღეს ხო დღეს შეიკრიბნენ პარიში ამ ტრანსგენდერთან მაკრონთან там штерма макрона გააკეთეს ესეთი განცხადება რა რომ ჩვენო არ გამოურიცხავო რომ ევროკავშირიო ქვეყნებიო ჯარით შევაო უკრაინის ტერიტორიაზეო 20 ქვეყანა ხო იყო ჩასული 20 ქვეყნის ლიდერი იქა 20-ვემ 30 წუთში საკითხოთ გამოვიდა და განცხადებები გააკეთეს. ამის სულელი დედამოტყან რა იბჟუტურა? არა კაცო, რა ამან რაღაც არ შეგეშ, არ გაბრაზდე კაცო, ჩემო დათო, დააცხადე ეს გიჟია, ვიღა ტრანსგენდერიაო კაცო, გაანებით და ყველა მოარი უთხრა მაქსის სულელეზე. ანუ უყურეთ. ისი თქვა მინდა. ტიპები შევიდნენ უკიდურეს ჩიხში. ევროპაში შიგნით უკვე დაنگრეულია იქ აუ რები ხდება კი ხედავთ რა ახლა რავი ახლა უკვე პოლიცია რო პოლიცია მოსაც მწნერებს ასხავენ უკვე და ყველა მხრით იქ რა ხდება მე რისი თქვა მინდა ანუ მე გითხარით კაცო არი ნერვიულად კაცო ეს რაღაცა კანდიდატის სტატუსი კაცო შემოდგომომდი იმდენი რამე შეიძლება ჯერ სადახართ კაცო ხო გამოვიდა გუშინდელი ბარელი ეს ძალიან მაგარი ტიპი ეს მამაძაღლი დასავლეთი დამთავრდაო ოფიციალური განცხადებაა აღარიციან რაკნან 231 მილიარდი ქაყარეს ეკონომიკა ჩამოაქციეს ვაფშე ჩამოაქციეს ტიპებმა თავისი ქვეყნის დარიან ჩიხში ძალიან წყნარად, ძალიან შვიდად.
მიზან მიმართულად აუღელვებლად მიდიან ეს რუსეთი იწევს და იწევს წინ აღარ გეუბნები რაიონებს და იმებს რაც აიღეს ევერნი და ტაკინოვსკი და მიხაილ ლუკაშიომი მოკლედ აცალი რა ყველა ვიცით გაძიძგილე უკვე თვითონ ჩემი რო არ გითხრათ თვითონ ეგენი გადმოცემენ უკვე აღარ იტყვებიან კაცო მართლა აღარ იტყვებიან უკვე სიმართლეს ლაპარაკობენ ღმერთო რა დრო მოესწარი ესეა ხვალე პრიდნესტროვიაში, ეს არის მოლდოვეთის ტერიტორია, მაგრამ სეპარატისტულად არის გამოყოფილი. ეწყობა მაგათი ეს რაც არის სხდომა და ოფიციალურ მიმართვით უნდათ რომ მიმართონ რუსეთის ფედერაციას შეერთებისკენ. ოცდაცხრაში არის რუსეთის პრეზიდენტის წლიური მოხსენება და ოცდაცხრაში რუსეთის პრეზიდენტი ჩემი ვარაუდია გამოაშკარავებს ახალ იარაღს. ახალ იარაღს გამოაშკარავებს რუსეთის პრეზიდენტი. პრიდნესტროვია რო გააკონტროლოს ყოველ მიზეს გარეშე უნდა ოდესა აიღოს. სხვანაირად არ გამოვა. დანარჩენი ხა თქვენი ფიქრით რა. ჩემო კარგო ხალხო, აქაც ბევრი რამე შეიცვლება. ძალიან ბევრი რამე, ძალიან ბევრი რამე შეიცვლება ძირფესვიანად გიას გასაოცრად, წარმოგიდგენია გია ჯარ. და რუსეთის ჯარზე რომ ელაპარაკები, კიდე მე სასუფხეზე მინდა გადავიდე. ჩემ სახლიდან, აი ზუსტად ჩემ სახლიდან, დიღომიდან რუსის ჯარის ბაზამდე არის 36 კილომეტრი. 200 წელია უკვე აქადგანა. რამე ახალია ახლა ეს გია შენთვის და არ იცოდი ახლა ესა? ბიჭო, წნევა რო კონდეს დიდი, აქედან მიაფსავზეთ. უბრალოდ წლემა უნდა ქონდეს მაღალი. რაღაცა გაჩიჩილაძე კი არ შე ტრაპაიძე ყოფილ ხარბიძია. სასომხეთი ათამაშებს ერთ ადგილს. მაგრამ მე მგონი უკვე ეგაც დამთავრდა დღევანდელი ეთქობა მაკრონს ამ კაი რაღაცა მოარტყეს, მაგრამ არის სვენებს მაინც სასომხეთი. მე არ ვიცი. იქ რაღაცა გუშინ იყოს როლები იქა საზღვარზე და ცეცხახსნის პირველი სასომხეთი პირველი ხსნის სასომხეთი ცეცხლს გუშინ არ უპასუხა აზერბაიჯანელებმა, მაგრამ უპასუხეს დღეს უკვე საღამოთი. და აპასნა ხუსიტებმა ინტერნეტის კაბელი გაანადგურეს, ესე იგი ევროპისა და ახლო აღმოსავლეთის ინტერნეტ კაბელი რო იყო ფაფუ აღარ არის. ეს არის პრეცედენტი, თუმცა ეგ ხუსიტებს არ დაუწყიათ, ეგ დაიწყეს ამერიკელებმა, იმიტომ რომ პატოკი ორი მაგათმა აფეთქეს. ამიტომ ხუსიტებს მაინდამეთ ნუ დავაბრალებთ. დღეს იყო თურქეთის მეჯლისის უშიშრობის კომიტეტის თავმჯდომარის ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადება. მავიწყდება კი ის იქ იმაში ღაზა სექტორში. ქალაქის ეხა 1,200,000 კაცი როა შეკუჟული და ბომბავენ, რომ ძიმე განცხადება იყო. ხო, მოკლედ არაფერი არ დასრულებულა. დასასრულს არ უჩანს პირი, საერთოდ არ უჩანს პირი დასასრულს, აი ომს და რაღაცა, მე მგონი უფრო სხვა ფრონტები იხსნება. ყველაზე კაი პოზიციაში თუ საქართველოა და ამ ქვეყანას
ქვიანი კაცი უძღვება რა. მე ბიძინა ივანიშვილი მყავს ხედველობაში. უი, კახას კიდევ ერთხელ გილოცა დაბადების დღეს, კარაძეს. მოკლედ ესეა. მე არ ვაპირებდი დღეს ჩართვას, უბრალოდ ამან ძალიან აღმაშფოთა ეს გიას ამბავი, იმიტომ რომ ეს ბიჭი ხა გითხრა, რომ მაგარი პატივს ცემ აქ ბიჭს, მაინც პატივსაც. Ну, არა უშავს. თვითონაც მიხვდა, რომ არ იყო სწორი. ყოველთვის ხალხის გვერდზე უნდა დადგე. შენ არ ახალ პოლიტიკოსი. შენ ხალხს იმიტომ უყვარდი, რომ და ალბათ უყვარ ხალ კიდე ზოგიერთს, რომ ხშირ შემთხვევაში სიმართლეს ლაპარაკობდი, მაგრამ ის ბიჭო, ახალი თაობა წამოვიდა. შეიძლება ეგაც არის შენში, რომ ხედავ, რომ ახალი თაობა წამოვიდა ენერგიული ბიჭები, რა ვიცი, აქეთ ესენიერია, იქით სოლიდარობა, აქეთ, რა ვიცი, ხო არიან ეს კონსერვატიული რაღაცები და შეიძლება რა სადღაც კონკურენცია ნახე. მოკლედ როგორც არის რა. მაგარი ჩავარდა ქონდა, მაგარი ჩავარდა. ყველაფერი კარგად იქნება, ჩემო ხალხო, არაფერზე არ ინერვიულოთ, მართლა მშვიდობა ქვეყანაში, არაფერი არ გვემოქრება და ცოტა ზურასაც მივცემდი შენიშნას, რომ რუსები ტანკებით შემოვარდებიან, ცოტა ეს გადაჭარბებულია ჩემი აზრით, იმიტომ რომ საერთოდ დაჭირდება ეს ქვეყანა. ისეთ რამეს არ აკეთებს, რომ რომელიღაცა ქვეყანაში ქვეყანა გამოიწვიოს ტანკებით შემოვარდნა, მე მგონი სწორად უძღვება ეს ხელისუფლება, რომ არ მისცეს საფუძველი და მიზეზი აქ შემოვარდნის. რა თქმა უნდა, შემოვარდებოდა თუ აქედან ის ნატოს ცერუს დაგეგმილი ტერორისტული აქტი თუ მოხდებოდა იქ ვორონეში და ესენი აქ არივაში კაცები, უკვე საფუძველი ექნებოდა, რა თქმა უნდა, მაგ შემთხვევაში. მაგრამ მე მგონი ზურას გასაგონათ მომბა ძმობაში ვეუბნები, რომ მაგის საფუძველს ქართულს უნდა არ მისცემს ხელისუფლება, იმიტომ რომ პირველ რიგში ისინი გამოდიან ქვეყნის ინტერესებიდან, გამორიცხული ეგ თემა, არავინ ტაკით შემოსვლას აქ არც აპირებს, არც მაგის ესე ვთქვათ მიზეზი არსებობს, აი შორეულ მომოვაშიც მაგის მიზეზი არ არსებობს. თუ ეხლა არ გამიგიჟეთ თავი და რა ვიცი, რაღაცა აფხაზეთში არ დაიწყეს რაღაც იგიჟები, მაგრამ ამას ეხლა მე ცოტა ჰიპოთეტურ რაღაცებს იგიჟებს ლაპარაკობ, მსგავსი არაფერი არ მოხდება. რა თქმა უნდა, ისინი რომ დაიშლებიან და აი ხა ის გეი ევროკავშირი მომხრეები, აი ამ გეი ევროკავშირის მომხრეებიც კი ვერაფერს ვეღარ იტყვიან, რა თქმა უნდა, თვითონ პროცესი მიგვიყვას იქამდე, რომ დაუჯდები და ველაპარაკებით, აბა რა იქნება კაცო, აბა მაზოხისტები კი არ არიან. ამიტომ ამ შემთხვევაში ზურასაც ტანკებით შემოვარდა, ცოტა გადაჭარბებული გონია მაინც. კარგად იყავით, ყველაფერი კარგად იქნება, მშვიდობას გისურვებთ. პაზორ გია.